ბათუმში მივდივართ ეხლა, გავედით სამსახურიდან. თბილისიდან გავდივართ ეხლა, მაგრამ იქაც წვიმს, ეგრე როგორ გითხრას. ქალაქიდან გავედით ეს ესე პირდაპირ რეისი ბათუმი. პროსტა ეხლა დენზე გვყავს მანქანა და უნდა დავტეროთ სად რომ გავჩერდეთ. სწორედ ის გვერდზე ბარდიული გააკეთეს, მაგრამ საცობი მაინც არის უარესი. საგურამოსთან აიყურეს რა კაი ის გააკეთეს. აქ ყველა თავი ნებაზე უხვევდა, გადაუხვევდა, გადმოუხვევდა, მაგრამ გვერდიდან შემოხვალ საგურამოს მხრიდან და ისე გამოხვალ. ერთი გამოსასვლელია. ყველა თავის ნებაზე აჩერებდა ტრასაზე და მაგიტო გააკეთეს ესე. ან სამი ლარი გადავიხადი და დენზე ვტერი ეკონომია. აქციის წვენი კარგია. რო არ დავჩეთ და მისაწვენი რო არ გახდეს მანქანა, მაინც დაზღვევის მიზნით ყოველთვის გადატენეთ ხოლმე, რომ არ შეგეტენოთ გზაში. სენდვიჩი. ბევრასაც რატო არ აკეთებთ რა? არაო, შუაზე უნდა გავყვეთო და ეგ არის. მოგვაწონს. 20 ლარი გამოგვიხსნის ესა სენდვიჩი. მეტეოროლოგიური დაკეტილი დაგვხვდა დღე ორშაბათია, ესე იგი ორშაბათობით არ ამუშავებს. რაღაც არის გახსნდა, ნახოთ, რავი, გადავხედოთ მისვლიაში. მე მხარეს არ არის. მე ისე უკან დავტრიალდებით და იქ დავტენეთ მერე მანქანას. წვიმაში ჩვეულებრივ ჩავალთ, იმიტომ რომ ამ ხელა გზაზე ვართ ჩამოსულები, ხარჯი გაწეულია. წინა ვიმუშავეთ ეხლა ბინაზე მივდივართ, 130 ლარიო, მაგრამ 100 ლარში გამოვიდა. ბოლოში 300 ლარიო ჯამში. მივვალ ვნახავ, ჯერ ჩამირიცხე ფულიო, არამედ ჯერ ბინასა ვნახავ და ისე ჩამირიცხავ მე. მივალ აბა ჯერ ბინა ვნახოთ რა არის, როგორია. კი არ გვინდა მაგდენი ფული გადახდა, მე არ მინდა მგონი ეს გაძალებენ ტკბილად. გაძალა მქონდა მაგდენი ფული გადახდა. რა მივალ ვნახავ და გავიგებთ. მაგარ ფაში 300 ლარში ხო, გაიხედა იქ ზღვა მოჩანს ტელევიზორიცა და კონდიციონერი, თან ორ ოთახიანი, სიგრილეში დავიძინო კონდიციონერი დამიმგეროს კარგად. ჩამოვედით ზღვაზე, წვიმა მოგვივიდა ძმო, შეგვეტენა, მაგრამ მაინც ვიბანავთ, ხარჯი გაწეულია. ხალხს ხარჯია გაწეული და მაინც ჩადის წვიმაში, მაინც აბანავს. აი გვერდზე დელფინაურია, აი იქ ტბა არის, ჩვენიერი კორპუსია წამოჭიმული, ჩვენი არც ერთი არ არის, მაგრამ არა უშავს. ეხლა სარბიანად მივდივართ, ჩამომიყვანა ვითომ დასასვენებლად უნდა შემტენა, თავიდანვე მამა ტყვა, წამო დასასვენებლად უნდა წაგიყვანო და აქ უნდა გარბენინო, გამო უნდა გარბენინო. აი ადამიანს რომ აატყვევენ, ეგ ვარიანტია რა. დასასვენებლად.